ghamit, mașinatski, rocaulas dzinavs, jari aketevs tavis sakmes. Jari uakhlodeba moțenaamdeges. Roca gonia rom moțenaamdeges aravina uakhlodeba, zustat am dros jars igiqos mizanshi amuleba. Jari, როგორც წესი, ღამით გადაადგილდება. Ღამით ჯარისთვის გადაადგილებას აქვს ძალიან ბევრი დადებითი მხარე, იქიდან გამომდინარე, რომ მოწინააღმდეგე, როგორც ყოველთვის, ღამით მაინც და მაინც ვერ არის იმ დონეზე ფხიზლად და ყურადღებით, როგორც უნდა იყოს დღისგან განსხვავებით. Აქედან გამომდინარე, თუ შენ ხარ ღამის ოპერაციებისთვის მზად, ანუ შენ ყავს პირადი შემადგენლობა მომზადებული ღამის ოპერაციებისთვის, მაშინ შენ ყოველთვის წარმატებული იქნები. Თითქმის ყველა საკითხებში, როგორც დღისით, მაგრამ აქ დამატებით, მაინც პირად შემადგენლობასთან გვიწევს იმ სპეციფიკურ საკითხებზე საუბარი, ანუ მომზადება, თუ როგორ უნდა იმოქმედოს ღამით ჯარისკაცმა. Აქვე მინდა აღვნიშნო ის, რომ ღამით ჯარისკაცის მოქმედებაზე, ანუ მთლიანად ჩვენი პირადი შემადგენლობის, ანუ ქვედანაყოფების მოქმედებაზე ძალიან დიდ როლს თამაშობს თვითონ მეთაურების მომზადება. Იმიტომ რომ მეთაური უნდა იყოს ისეთი მომზადებული, რომ მეთაურს უნდა შეეძლოს ღამით თავისი პირადი შემადგენლობის მართვა. Fatonebo, vitareba mgomareob shemdekshi. Sahaero dazoris monatsemebit. MGRS-ის მიხედვით ML კვადრატში, რომელშიც ჩვენც ვიყოფებით I კვადრატში 75 550 45 500-ში დაფიქსირებული არის მოწინააღმდეგის სავარაუდოდ მოწინააღმდეგის მცირე შეერაღებული დაჯგუფება. Ჩვენი ამოცანაა ჩვენი ქვედანაყოფის შემადგენლობაში დავადასტუროთ ეს ინფორმაცია, ამ ინფორმაციის საიმედოობა. Ღამე ეს არის ჩვენთვის ყველაფერი და ერთ-ერთი დაზვერვის ხერხი რა, უფრო მეტად გავდივართ დაზვერვაზე ღამით. Იმიტომ რომ შეუმჩნევლები ვართ და მოქმედებთ ისე, როგორც არის საჭირო და არანაირ შემთხვევაში არ დავიწყებით მოწინააღმდეგისგან. Sunt pro atrimitis, vitre, sfacuita na opi. Pro ca ei cons informația mui pe os, dacă da se smere, metaurez, atunci când apiră și metaurez, da, metaurebi, ca da se smere, pe dana opi metaurez, pro erei magaltat, am luat la saris, ra, ce-am să ce-am să transportiori, au trașe iar aheba alt. Pro magis mihedvit mere, pe dana opi canalagon, da, sunt cu atât. Datma, ținerii datma mi-a gândit. Zveravi romidis, stilos. Ak satadarigo gzebi, romelic
răgzita stăvalt, așeleba imi zidu când dacruleba. Mi doar așeleba igos terma caigos, da, așa cuvat chumat, chagui sapte simizaze. Să dați ce încăuiu. Așe viitorul aris sata darico viza. U când așe viitoros sata darico zid gamaudi vart. Do movat cod teri, da, u gamauzure, da, așe tu situații da. Alfa Bravo Angela. Zagada cu tilia ciungan virul sa atim matul care sunt doar obiecte, dar sa cau doar obiecte. Cel de bat detaluri informații a pădrate. Și au decât mocmele vas. Titol Ciarescat, titol Samhedru Masam Sahures, Enișneva Tavisi Sectori, Srolul Sectori. Tu raunda gagetă, srogorunda imocmele.